Საქალაქო სასამართლოში დოროყაშვილი ბასილაშვილის საქმის განხილვა გრძელდება ამ წუთებში სასამართლოზე ნიკოლოზ ბასილაშვილის დედის დაკითხვა მიმდინარეობს დღესვე სავარაუდოდ დაიკითხება ბასილაშვილის ძმაც. 2019 წელი იყო, აი ეს ეგ პერიოდი იყო. ჩააყენეს განქორწინებაზე და ნუ ამას მათი ოჯახის მხრიდან მოყვა და მოაყოფითი რეაქცია. ნელის შეტანილი ქონდა ეს ქონებრივი დავა, შესაბამისად ნიკამ შეიტანა განქორწინებაზე. სამართლოს რომელმა მითხრა, რომ ნელი ჩასული იყო ნიკასთან. Ძალიან გამაკვირვა ამ ამბავმა. Მე მინდა გავიხსენო ეს 2019 წლის 17 ნოემბერი. ნელიმ არ ვიცი რა წინაპირობა რა უძღოდა ამას, ნელიმ დარეკა გვიან ღამით, ჩხუბით რაღაც უთხრა, რომ ბავშვი მოდი და ბავშვი დააძინეო. უკვე გასაგები იყო, რომ აქ რაღაც არა ჩანსაღი სიტუაცია იყო. ირჩიეს, რომ გამოეძახებიათ პატრული და პატრულის მეშვეობით მისულიყვნენ აბზეზე. Დახვდათ ესეთი სიტუაცია, როგორც შემასიძე მითხრა, სასტუმრო ოთახში იყო ჭურჭელი გატეხილი, ბავშვი არ ეძინა და გაპირებული დახტო და იგივე მითხრა ნიკამაც. გასაგები გახდა ამ დღის, რატომ იყო ნიკა ესე მისული, რატომ იყო გატეხილი ეს ჭურჭელი. როგორ განვითარდა მოვლენები თქვენთან, თქვენსა და ნიკასა და ოჯახის სხვა წევრებს შორის, სანამ ნელი დოროყაშვილი თქვენთან სახლში მოვა? ნელი მიწერა მას ისეთი მესიჯები, რომელიც იყო არათი დამადასტურებელი იყო, რომ ძალიან ის იყო გაუზიანებული იყო ნელი, აპირებდა ჩვენთან მოსვლას, მომიქრებოდა მე, ძალიან უარყოფითი კონტექსტში მომიცემინეს და აშკარა იყო, რომ რაღაც იგივე სიტუაცია, რაც დავუშვათ ადრე აიცილა ნიკა იმ დღეს, როცა პატრული საშუალებით შესაძლო პატრული მივიდა, რაღაც აახლოებით ესეთი სიტუაცია გძავდებოდა. ეს მესიჯერი ემსახურებოდა იმას, რომ ნიკა გამოეყვანა წყობიდან. ნიკა როდესაც სახლში მოვიდა და ბავშვი მოიყვანა, სახლში მიხარ? სახლში ვიყავით მე, ჩემი მეუღლე და კარლო. და როდესაც მივედი მეორე სართულის კუთხეში, აივნის კუთხეში, დავიხა ესეთი სიტუაცია. მანქანის კარებთან დგას ნელი და ეჯაჯგურება, უნდა რომ გააღოთ. მისი სახეც ვედავინახე ნელისი და მისი ემოციური განწყობა, მისი რომ უნდა და ჩხუბი და სკანდალის მოწყობა ეხა. Და დავიხა დამშვიდება. და ხელი ამიქმია და სიტუაცია შეურაცხყოფა მომატენა. Ზუთქვი პროცესების შემდეგ გავაკეთებ კომენტარს. დღევანდელი დღე უბრალოდ გრძელდება გუშინ წინანდელი პროცესი. რა თქმა უნდა, არ თქვა. და თქვენი. ბაი, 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 ბაი.